გოგო, მიწისძვრა იგრძენი გუშინ? რაღაც ისე შემატორტმანა მეც, ხო? მე მგონი რომ ვერ ვიგრძენი, მაგრამ დილით რო შევედი Facebook-ზე ყველა იმას წერდა მიწა ინძრაო. ისე შეეშინდა გუშინ დედა-ჩემს რომ წამალსვავდა. კი არ შემეშინდა, გითხრა ეხლა რა მოხდა. გუშინ რო შემაქანა მიწისძვრა, მეთქი ისე ვცნე მამიწია თქო გოგო და გამოსული ვიყავი, კაპტოპრილი უნდა დამელია. მერე გამოვარდა ეს ვაჟბატონიც და დედა ვყანყალებდი საწოლში და მივხვდი რაც ხდებოდა. დე, გახსოვს ერთხელ რომ მოხდა მიწისძვრა და მე რომ მატრაცის ქვეშ ვიყავი ჩავარდნილი საწოლში. დედა, რაც მე ეს ვეძებე გოგო, მაშინ მეთქი მიწამ ჩაყლაპა ბავშვი და ეგ არის თქო და თურმე საწოლს ჩაუყლაპია. რუსეთში რო ვცხოვრობდი სამწუხაროდ ერთხელ იქაც ეძრა მიწა, მარა იქ არავის გაკვირვები, ეგ ქვეყანა ხო ისედაც შერყეულია. ლია დეიდა კიდე იცი, გუშინ რომ მიწისძვრა მოხდა, დედა-ჩემი პიჟამოებით გამოვარდა ოთახიდან და გამოხეული ქონდა უკან შარვალი. დედა, რეებს ლაპარაკობ ბიჭო, რა გახეული სტილია ეგეთი კაცო. სტილი რანაირად არის უკან. აბა ეხ მოგეჩვენები იცოდე. დროზე.